მოხარული ვარ, რომ წელსაც შემოგთავაზებთ საქმიანი საუბრების სერიას TBC კონცეპტიდან, სადაც ბანკის მმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მათ პარტნიორ კომპანიებს გაგაცნობთ, ვისაც გამორჩეული საქმიანი შედეგები და ბარაქა აქვთ. მოხარული ვიყავი, რომ ჩვენი პირველი სტუმარი წელს მსხვილი ქართული, ხო, იდეაში რაღა ქართული, ეს კომპანია ცალსახად რეგიონალურ მოთამაშეთ არის უკვე წარმოდგენილი, საქართველოს გარდა სხვადასხვა პროექტებით უკრაინასა და ყაზახეთში არის წარმოდგენილი. გიყვებით კომპანია GIG-ზე, ანუ საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფზე, რომლის ფინანსურ დირექტორს გიორგი ემირიძეს შევხვდი კონცეფტში. მარტო არ ვიყავი, გვერდი ვასილ მაისურაძემ დაგვიმშვენა, ის TBC სტრატეგიული კორპორატიული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსია. რაც შეეხება GIG-ს, კომპანიის მნიშვნელობისთვის საკმარისი აღინიშნოს, რომ ჯგუფის მფლობელობაშია საქართველოს თბო-ელექტრო სადგურების დადგმული სიმძლავრეების თითქმის 60% და მე დიდი სურვილი მაქვს, რომ კონცეფტში სწორედ და რაც შეიძლება ხშირად გავაგრძელოთ ენერგეტიკაზე და ენერგო ბიზნესზე საუბარი. საუნდტრეკი შეძენა სული ბანკის დაჭერდებით. ერთი კოლგის ქვეშვა ერთი. ეს იგი ჩვენ ბოლოს ჰორფსელს ის ონლაინ, ხო? კი, კი. ასთან მამა მაქვს ბედნიერება ხშირად. კი, ჩვენ ლაივი. ჩვენ ლაივი. პირდაპირში ხოდრი. პირდაპირი. დღეს GIG რო აღწეროთ. როგორც მისი ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენელმა რაპორტფელით არის წარმოდგენილი, რას წარმოადგენს დღეს კომპანია. Ну, დღეს GIG აქტიურად არის დაკავებული ინვესტიციებით და აქტივის მართვით რამდენიმე ქვეყანაში. აქედან შეიძლება გამოვარჩიოთ, რა თქმა უნდა, საქართველო. დიახ. ყაზახეთი და უკრაინა. საკმაოდ დივერსიფიცირებული პორტფელი არის. საქართველოში ვართ ენერგეტიკის მიმართულებით, თბო და ჰიდროგენერაციებით. არის უძრავი ქონების მართვის და ესე ვთქვათ ინვესტიციების სხვადასხვა მიმართულება, არის დაზღვევა, არის სხვადასხვა ტიპის სამშენებლო და სამრეწველო ესე ვთქვათ წარმოებები და ვართ პარტნიორებთან ერთად მაგალითად ისეთ საინტერესო ბიზნესებში, როგორიცაა ვთქვათ ჯანდაცვა, დაზღვევა, FMCG სექტორი. ეს უკვე რაც პარტნიორობით არის და სადაც თანამონაწილეობა. და არ დამოუწყეს, მნიშვნელოვანი არის ალბათ ჩვენთვის ინვესტიციის ნაწილში ძალიან სკოლა. სკოლა, ევროპული სკოლა. ევროპული სკოლა, რომელსაც ძალიან ვამაყობთ. ეს რამდენად პორტფელის ნაწილია, ეს მეორე საკითხია, უფრო რაღაც განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, მაგალითია. ყოველთვის მეგონა, რომ ჩემი მშობლიური სკოლა, ანუ ჩემი მშობლიური სკოლა იქნებოდა 51-მე, მაგრამ შვილების გადამკიდე მართლა ევროპული სკოლა. კი, კი, კი. მე ჩემთვისაც უკვე შვილების გადამკიდე პარტნიორობის ამბავში TBC-სთან. აი ესეთი დივერსიფიცირებული პორტფელი რასთან არის კავშირი? ვთქვით, რომ ყველაფერში ერთად ესე ვთქვათ ვითანამშრომლოთ, ყველა მიმართულებით. აქტიურად ალბათ უფრო ჩართულები ვართ ენერგეტიკის მიმართულებით, არის საერთაშორისო პროექტები უძრავი ქონების მიმართულებითაც, რამდენიმე საერთაშორისო ესე ვთქვათ ტრანზაქციას განახორციელეთ, თანამშრომლოთ აქტიურად ჯანდაცვაში. Ну, ვერ ვიტყვით, რომ რაღაცეებში და ურთიერთობებში თავს ვიზღუდავთ, პორტფოლიოში თავს ვიზღუდავთ, იმიტომ რომ საინტერესოა TBC ჯგუფთან ერთად მუშაობა და, ასე ვთქვათ, ახალ პროექტებზე. კონტვის რანაწილში არის GIG? ასე საინტერესო გამომდინარე ესეთი მრავალფეროვანი პორტფელიდან, რაზეც ახლა გიორგი საუბრობდა. ფაქტურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბანკი და GIG ერთად ვიზრდებით და უკვე 15 წელიწადზე მეტია ერთად მოვდივართ და ბევრი საერთო პროექტი განგვიხორციელებია. როგორც გიორგიმ თქვა, GIG-ს პორტფელი ძალიან დივერსიფიცირებულია და ბევრი მიმართულებით მოღვაწეობენ. ბანკის კუთხით გამოვყობდი ენერგეტიკის მიმართულებას, უძრავი ქონების მიმართულებას, ასევე ჯანდაცვის მიმართულება, რომელიც შედარებით ახალი არის ჯგუფისთვის და საექსპორტო ოპერაციები და რა ვიცი, შემიძლია თქვა, რომ ყველა წამოწყებაში გვერდში უდგას ბანკი და ვცდილობთ, რომ ჩართული ვიყოთ. ხომ არ მეშლება შემთხვევით გიორგი კითხვა თქვენთან, როცა GIG-ის კლიენტი პორტფელის მრავალფეროვნებაზე და ეს დივერსიფიცირებულობაზე საუბრობთ, ცალკე ეს ენერგეტიკული მიმართულება ის კიდე ჩაშლას საჭიროებს და ის წარმოდგენილი ვართ როგორც თბო მიმართულებით, ასევე ჰიდრო მიმართულებით. ორი მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ ენერგეტიკის ნაწილში საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი გვიჭირავს.
და აქტიურად ვცდილობთ, რომ ორივე მიმართულების განვითარებაზე ვიმუშაოთ დღევანდელ ვითარებაში, იმიტომ რომ ეს მოთხოვნის ნაწილი, რაც ახსენავს, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ეკონომიკური ზრდის დაახლოებით 1%-ს გაცილებით მეტი ენერგეტიკა ჭირდება დღევანდელ სამყაროში, კრიპტო სამყარომდე, განვითარებამდეც კი. და დღეს კიდე უფრო მეტი არის საჭირო. შესაბამისად, ეს ამის მნიშვნელობა ჩვენ მაინც როგორც რეგიონალური მოთამაშე GIG და იმავდროულად ამ სფეროში საკმაო გამოცდილების მქონე დღევანდელი სიტუაციის გათვალისწინებით მაინც ჰიდრომიმართულება უფრო ინტერესს იმსახურებს ინვესტიციების კუთხით თუ თბოსადგურების შენებლობა. შეიძლება ესე წარმოდგენა თემის. ის როგორ რაღაცა ეს შინაარსობრივადაც და ტექნიკურადაც საკმაოდ საინტერესო და არც თუ ისე ასე თქვათ მარტივი საკითხი არის. ანუ ჰიდროგენერაცია არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან დიდი რესურსები, რისი გამოყენებაც ჩვენ ეფექტურად აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ გრძელვადაში ამის გარეშე არ გამოვა. რაც შეეხება თბოგენერაციას, ჩვენი ესე თქვათ ქვეყნის ენერგო სიტუაციის და მოთხოვნა მიწოდების გადანაწილების გათვალისწინებით, იმით რომ დასავლეთ არის ბევრი ჰიდროგენერაციები და საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის აღმოსავლეთით, მნიშვნელოვანია რომ კონდეს ახალი ეფექტური თბოსადგურები იმისთვის რომ ყველაფერი იყოს ბალანსში და ესე თქვათ წონასწორობა ენერგეტიკული მიმართულებით და რაც ეკონომიკაშიც მნიშვნელოვნად აისახება იყოს სწორად განვითარებული. შესაბამისად, მგონია რომ ჩვენმა ქვეყანამ უნდა იმუშაოს როგორც ერთი, ასევე მეორე მიმართულებით. თუმცა, ხო, დღეს თბოსადგური, რომელსაც კომპანია მართავს, იმას რა გამომუშავება და დატვირთვა აქვს? იცით როგორი რაღაცა არის, ანუ დღევანდელი სისტემიდან, სისტემის მუშაობის ფუნქციიდან გამომდინარე, ეს თბოსადგურები არის რეზერვის წყარო. რეზერვის წყარო ნიშნავს იმას, რომ როდესაც სისტემას აქვს საჭიროება, რომ შეიქმნას საბალანსო ელექტროენერგია, რომელიც ესე ვთქვათ, ხდება ინსტალაციები, იქვია თბოსადგურების. შესაბამისად, ამ ენერგიას მართავს თითქმის არა ყოველდღიურ რეჟიმში ქვეყნის დისპეჩერი, რომელიც მიღებულებს გადაწყვეტილებას მისი მართვის შესახებ. ანუ აქ ამ საბაზისო საწყისის შესაქმნელად უფრო მნიშვნელოვანია, როცა საჭირო ხარ მაშინ იყო ჩართული, ვიდრე რაღაცა მოცულობებით ესე ვთქვათ ვისაუბროთ და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესე ვთქვათ იმ ენერგო გარემოსთვის, სადაც ჩვენ ვოპერირებთ, არასდროს ესე ვთქვათ ზურგი არ შეგვიქცევია და როცა საჭირო იყო ყოველთვის თბოსადგურები. ვასომ თავის მიმოხილვაში ასევე ახსენა ის პერსპექტიული მიმართულებები, როგორიც არის განახლებადი ენერგიები. რა ხდება ამ მიმართულებით და აქვს თუ არა GIG-ს გეგმაში ან ინტერესი მზის და ქარის ენერგიის კუთხით? მე არ გულისხმობ მხოლოდ საქართველოს. ჩვენ მზის ელექტროსადგური გვაქვს, როგორც საქართველოში, არა უკრაინაში. საქართველოს მასშტაბით შეიძლება არ ჩაითვალოს მცირედ, მაგრამ მცირე მასშტაბით აი უკრაინაში 7 მეგავატი არის, რომელიც საკმაოდ კარგად ოპერირებს. ეს იყო ჩვენთვის ერთგვარად ექსპერიმენტალური სადგური, რა ვადებში და როგორ გავაკეთებდით და ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ პროექტს უახლოეს მომავალში განახლებადი ენერგიის მიმართულებით აუცილებლად საქართველოშიც განახორციელებთ. მუშაობთ რამდენიმე მიმართულებით და იმედი გვაქვს, რომ მალე ესე თქვა ჩვენ მიზნებს ვიღებთ. მზის ენერგიაზე და მზის უფრო მეტად ალბათ ქართულ რეალობაში ქარის. ქარის. დიახ, იმიტომ რომ ჯერ ქართული ესე თქვა ეკონომიკური, ენერგეტიკული, ეკონომიკური გარემო არ იძლევა ბოლომდე ქარის ესე თქვა დიდი მასშტაბებით, მზის დიდი მასშტაბებით განვითარების საშუალებით. ჰოლდინგურ კომპანიებთან, ასო, მუშაობის გამოცდილება, იმიტომ რომ თქვენ ერთის მხრივ ძანეთ და ისეთ მნიშვნელობაზე გაუსვთხაზე, რომ ჯერჯერ არაერთ მიმართულებას ფარავს, მაინც გამოყავით ენერგეტიკა, იქ უძრავი ქონება, ჯერჯერ კიდე სხვა არის, ეს ჩვენი საუბრის ბოლო ნაწილისთვის მაქვს შემონახული, მაგრამ რა ტიპის ურთიერთობა უყალიბდება TBC-ს ამ ტიპის კომპანიებთან, როცა ფაქტიურ ჰოლდინგთან აქვს საქმე? მართალი ბრძანდებით, GIG ბევრ მიმართულებით მოღვაწეობს და მუშაობს, შესაბამისად მოთხოვნებით და საჭიროებებით სხვადასხვა არის და განსხვავებული შეიძლება იყოს. ორი და სწრაფი მომსახურება რო შეძლოს, ბანკში ესეთი სისტემაა, რომ ჰოლდინგის მომსახურებას აკეთებს ერთი ჯგუფი, რომელიც მთლიან სურათს ხედავს ამ ჰოლდინგისას. ეს მნიშვნელოვანია, რომ ბანკის ხრი ცალკე ჯგუფი ჰოლდინგებისთვის.
ჰოლდინგის მსგავსი სტრუქტურებისთვის. ჰოლდინგის მსგავსი სტრუქტურა, ჰოლდინგის მსგავსი სტრუქტურის კომპანიას ემსახურება ცალკე ჯგუფი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში იხმარს სხვადასხვა მიმართულების გუნდებს. ეს პროდუქტების გუნდები იქნება, საკრედიტო მიმართულებით, საოპერაციო მიმართულებით და მთლიანად TBC ჯგუფის პროდუქტები და ასე ვთქვათ, გამოცდილება და სიმძლავრე რაც არის, ის არის გამოყენებული ჰოლდინგური კომპანიების მომსახურების დროს ხოლმე. რადგანაც, ნუ რა თქმა უნდა, ენერგეტიკაში და ჯანდაცვა ვახსენებთ და უძრავი ქონება ვახსენებთ, სხვადასხვა მოთხოვნები და სხვადასხვა საჭიროებები არსებობს და ნუ შესაბამისად, სადაც რა ტიპის პროდუქტი არის ისეთი საჭირო და მომგებლებს. მადლობა შეხსენებისთვის. თქვენ მეგიბრუნებთ ამ კითხვას, იმიტომ რომ გიორგი ემერიძე ზუსტად ჯანდაცვის თემაზე საინფორმაციო თვალსაზრისითაც თქვა გავიცანი, როცა ჩვენ ForbesHealth-ის პლატფორმაზე ჰქონდა საუბარი და ჯანდაცვა, რომელიც შედარებით ახალ მიმართულებას ქმნის და წარმოადგენს თქვენ პორტფელში, ამაზე რა შეიძლება ცოტა უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ? ჯანდაცვა TBC-სთვის ყოველთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება იყო. ისტორიულად საკმაოდ დიდი დაფინანსებები გვაქვს ჯანდაცვის მიმართულებით გამოყოფილი. განსაკუთრებით აღნიშნავდი, რომ პანდემიის პერიოდში ამ COVID-19-ის პრობლემებიდან გამომდინარე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდა ჩვენთვის ჯანდაცვაში მოღვაწე კომპანიების გვერდში დგომა. ეს იქნებოდა ახალი კლინიკების მშენებლობა თუ არსებულის ახლიდან აღჭურვა და აპარატურის. მან პორტფელის დამბისტალია, ასო? კი, აქაც გაგიკვირდება და პირველ ადგილზე ვართ ბანკი ბაზრის წილით. სადღაც 50%-ზე მეტი არის ჯანდაცვის მიმართულებით TBC ბანკის ფინანსირების წილი. კი. და პანდემიის პერიოდშიც არ შეგვიწყვეტი, ასე ვთქვათ, პროექტების განხორციელება და ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში დასავლეთ საქართველოში რამდენიმე ახალი კლინიკის მშენებლობა დავაფინანსეთ და ხელი შევუწყოთ. კი, დასავლეთ საქართველოში. ეს შეკითხვა პანდემიის პერიოდს დაემთხვა. გარკვეული აქტივობები, რომელიც GIG-დან მომდინარეობდა. მე მგონი, დიახ, ჩვენ ჩვენს პარტნიორებთან ერთად პანდემიამდე ჩვენს პარტნიორებთან ერთად გადავწყვიტეთ, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის სექტორში შესვლა. აქ ამ პროექტში მონაწილეობდა, ასე ვთქვათ, TBC ბანკი კიდე პარტნიორ ბანკთან ერთად, რომელთანაც საკმაოდ საინტერესო პროექტი გამოგვივიდა. და წარმატებული. წარმატებული, კი. მე მგონია, თუ მიკერძოებულად არ ჩავთვლით, საკმაოდ კარგად გაართვა გუნდმა. მეტიც მირჩევნია, რომ ვილაპარაკოთ მაგ პროექტზე. საკმაოდ კარგად გაართვა ჩვენმა გუნდმა, იმ საოპერაციო გუნდმა, რომელიც ამ პროექტს მართავს. ეს 2000 წლის პროექტია, ხო, გიორგი? 2019 წლის დეკემბრის ბოლო არის. როცა დაიწყეთ, ესე ვთქვათ, და შევედით მართვაში ახალი პროექტის და დაიწყო პანდემია. ხო, და დაიწყო უკვე მოკლევადიანი და გრძელვადიანი გეგმების ერთდროულად აღსრულება, რა. დაიწყეთ ერთდროულად, ესე ვთქვათ, ქსელის გაცნობა, დაიწყეთ ამ ქსელის მოკლევადიანი ბიზნესისთვის გადაწყობა და გრძელვადიანი ბიზნესის შესრულება და მე ვფლირო იმ გუნდმა, რომელიც ამას მართავს, დღევანდელი მონაცემებით საკმაოდ კარგად გაართვა თავი, იმიტომ რომ არც მოსახლეობას, არც ქვეყანას არ უღალატან პანდემიის მართვაში და ვთვლით, რომ გრძელვადიანი ბიზნესისთვის იმედია პანდემიის გარეშეც უკვე საკმაოდ ძადვართ. ხო, და შედეგებზე კითხავ მოგვიანებით, მაგრამ მანამდე გავიგე ეს ჰოლდინგური მართვა, კორპორატიულ მიმართულებას წყობრად გაქვთ კვალიფიკაცია ამ ჩამოყალიბებული, ის ეგრეთ წოდებული სარეაბილიტაციო ჩვენ რო რეანიმაცია, ყველაფერი გასაგებია, მაგრამ რა ხდება ისეთ შემთხვევაში, როცა გამოცდილი პარტნიორი, კლიენტი კომპანია გადაწყვეტს სრულიად ახალ ინდუსტრიაში შესვლას და ფორს მაჟორზე ვარესი ემართება, ანუ გულისმობ ვითარებას, რომელიც შეიქმნა პანდემიიდან გამომდინარე. რა საკვირდებოდით 99 წლის ბოლოდან მოყოლებული GIG-ს ამ და პარტნიორების ინვესტიციებთან დაკავშირებით და რა შედეგებით მოვედით 2022-ის დასაწყისამდე? თქვენი გადმოსახედიდან გიორგის შედეგებს ცალკე მე უკვე გააგრძელებს იმედია ამაზე პასუხის მიმართ. კონკრეტულად ამ გულისხმობა პროექტი. ცხადია. რა თქმა უნდა, როდესაც დაფინანსებაზე გადაწყვეტილებას ვიღებდით, ბევრი განხილვა იყო და იყო რაღაცა გეგმები, პროექტები, პროგნოზები, რა და როგორ განვითარდებოდა, ნუ როგორც გიორგი მთქვა, ცოტა მერე შეცვალა ეს გეგმები პანდემიის დაწყებამ, მაგრამ
როგორც აღნიშნეთ, ესეთი წარმატებული პროექტი გამოდგა. ყოველთვიურ რეჟიმში ხდებოდა ბანკის ხრიდანაც მონიტორინგი, რომ აბა რაც ჰქონდა დაგეგმილი, ის როგორ მიდის და როგორ მიიღება. არ იყო გაპრობლემებული პროექტი ძალზე. არა თუ გაპრობლემებული მიდის და მე. არა თუ გაპრობლემებული, რაც ჰქონდა დაგეგმილი, იმაზე უკეთესი ფაქტები და შედეგები. აქ ჯგუფის ფინანსურ დირექტორზე გადავალ. შედეგები რითიცაც ერთი ცხრი სტრაფად მოგიწიათ გადაწყობა რეალობიდან გამომდინარე და რა შედეგებამდე მოვედით, გიორგი? იცით, ჩვენ არ გვიყვარს მოკლევადიანი შედეგებზე, ესე ვთქვათ, აქცენტის გაკეთება. თუ შევხედავთ, ესე ვთქვათ, ჩვენ გზელვადიან მიზნებს, ცალსახად შეიძლება ვთქვათ, რომ ის რაც მოთხოვნები ქონდა ჩვენ თავთან ამ სექტორის მიმართ და ის სადაც ჩვენ შეიძლება ვხედავდეთ ჩვენ თავს რამდენიმე წელიწადში, მიუხედავად პანდემიისა, გუნდის ორგზაზე დგას და ჩვენ ამ, ესე ვთქვათ, მიზნებს მივყვებით. ეს სასახა, როგორც ბანკები აფასებენ, ესე ვთქვათ, ჩვენს მუშაობას ამ პერიოდის განმავლობაში, ბევრ ტრანზაქციაში გამოვყვნენ ამ პერიოდის განმავლობაში, რომ დაინახეს ჩვენი მსავობა განვითარებისთვის, ასევე ჩვენს, ესე ვთქვათ, ვცდილობთ კრიტიკულად გარე თვალის დაკვირვებით, კრიტიკულად შევხედოთ ჩვენ თავს და ნახოთ, რამდენად სწორად მივდივართ და თვლი რომ შედეგები არის. ყველაფერი კარგად არის, კი. აი, ზრდაც ზრდა, სტორი სტრატეგია, სტრაფი ადაპტაცია, ხშირი სტრაფი ადაპტაცია მოგვიწია, იმიტომ რომ ჩვენ რო გავდიოდით ეს ჰელთის პლატფორმის ფარგლებში, ხედავთ, რომ ფაქტიურად 2-3 თვეში შეიძლება გვიწევდა ქსელური ადაპტაცია არა მარტო ჩვენ, არამედ ჰელთ სექტორს. და ამაში იყო მზადყოფნა ყველა ჩართული, ესე ვთქვათ, ხარისგან, რომელიც მნიშვნელოვან როლს ღებულობდა ამ სექტორში. კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა.